წერეთლის გამზირი ხვალ გაიხსნება ამის შესახებ დედაქალაქის მერმა მთავრობის სხდომაზე განაცხადა. ოთხი კომპანია, რომლებმაც მუშაობა ტერიტორიაზე ორი კვირის წინ დაიწყეს, ამ წუთებშიც არსებული გეგმის დასრულების ეტაპზე არიან. კახა, კალაძემ, მანის, ფირმის 18-მეტრიანი ავტობუსების შემოყვანის შესახებაც ისაუბრა. დეტალებს თეთრი ეტაპეშაძე ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. თეთრი წერეთლის გამზირი ორ მხრივად გაიხსნება. ხვალ 1 თებერვალს, როგორც ეს გეგმის მიხედვით იყო გათვალისწინებული სამუშაოებს. ამ დროისთვისაც ადგილზე ასრულებს 4 კომპანიის წარმომადგენლობა და დღის ბოლომდე იქნება დასრულებული, როგორც ეს კახა კალაძემ განაცხადა. აღნიშნულმა 4 კომპანიამ სამუშაოები დაიწყო ტერიტორიაზე ორი კვირის წინ და აქვე უნდა ვთქვა, რომ მათ ჩაანაცვლეს პირველი კონტრაქტორები და ეს კომპანიები იყო მილენიუმ ბილდერ გრუპი და RTD. რომლებმაც მაისის შემდეგ დაიწყეს სამუშაოები წერეთლის გამზირზე. ჯამში დახარჯეს 14 მილიონი ლარი, თუმცა სამუშაოების ბოლომდე მიყვანეს 1 თებერვალამდე. ვერასწრებდნენ, რის გამოც დედაქალაქის მერია მათთან გაწყვიტა კონტრაქტი და შეარჩია უკვე 4 ახალი კომპანია, რომლებიც ამ დროისთვისაც ასრულებენ ტერიტორიაზე მუშაობას და საღამო საათებში უკვე სრულად იქნება ის დასრულებული. ხვალიდან 1 თებერვლიდან როგორც დაკვირდით წერეთლის გამზირზე მოძრაობა იქნება ორ მხრივად აღდგენილი და გადაადგილება თავისუფლად იქნება შესაძლებელი. კიდევ ერთი განახლებული გამზირი შეემატება ჩვენს ულამაზეს დედაქალაქს, რაც რასაკვირველია ყველას გვახარებს. თუმცა ალბათ სწორი ვიქნებოდი თუ ვითხოვდი, რომ ყველას უნდა გვახარებდეს, რომ ასეთი პროექტები ხორციელდება ჩვენს კალაქში. ის მუდმივი ისტერიკა, პანიკის თესვა, ლანძღვა, ცილისწამება, რაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში თანდებდა წერეთლის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოებს, სხვა არაფერია თუ არა სიძულვილი საკუთარი ქალაქის და თანაქალაქელების მიმართ. დღეს საქართველოში და დედაქალაქში აღმშენებლობა, განვითარება, მშენებლობა, ეს უსამშობლო ადამიანები, ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები ერთგვარ დანაშაულად აცხადებენ. აი ამ სამწუხარო რეალობის წინაშე ვდგავართ, თუმცა ძალიან ბევრია გონიერი ადამიანი, ვისაც უხარია ჩვენი ქალაქის წინსვლა, განვითარება, აღმშენებლობა და რა თქმა უნდა ვერავინ და ვერაფერი ვერ შეაჩერებს ამ პროცესს. დღეს დედაქალაქის მასშტაბით პირველად გამოჩნდა 18 მეტრიანი ავტობუსები. ეს არის გერმანული წარმოების მანის ფირმის ავტობუსები, რომლებიც იმოძრავებს 302 მარშრუტის მიმართულებით, ანუ დიდი ღმიდან სახელმწიფო უნივერსიტეტის მაღლივის კორპუსების მიმართულებით. ჯამში დედაქალაქში ამ დროისთვის შემოსულია 50 ერთეული, თუმცა ყველა მათგანი ჯერჯერობით ქალაქში არ არის და კიდევ წლის ბოლომდე 110 ერთეული დაემატება. ახალმა ავტობუსებმა უნდა უზრუნველყოს მათ შორის მოლოდინის რეჟიმი მის შემცირება გაჩერებებზე. აქვე ვიტყვი, რომ ჯამში გათვლილია 162 ადამიანზე, აქედან 43 ადგილი არის დასაჯდომი და ის სრულად არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. არასოდეს ამირიდებია თვალი ქალაქში არსებული პრობლემებისთვის, კარგად ვიცით. მე ჩემმა თანამშრომლებმა, გამგებლები არიან აქ, მთავრობის წევრები, ხო? რომელ უბანს რა პრობლემები აქვს, რა გამოწვევების წინაშე დგას და შემთხვევით არ არის ის, რომ მაგალითად აი ეს კონკრეტული ავტობუსები, 9 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსები დიდი ღმის მარშრუტზე შევიყვანეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დღეიდან აღნიშნული ავტობუსები დიდი ღმის დასახლებიდან სახელმწიფო უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის მიმართულებით იმოძრავებს და ამ მარშრუტზე აქამდე მოძრავ 12 მეტრიან ავტობუსებს ჩაანაცვლებს. აღნიშნული ავტობუსები არის, იცით, გაზზე მომუშავე, გათვლილია 162 მგზავრზე, აქედან 43 დასაჯდომი ადგილით. ავტობუსები სრულად ადაპტირებულია შეშუმ პირებისთვის, დამონტაჟებულია თანამედროვე სტანდარტის ინტეგრირებული გათბობის, კონდიცირებისა და ვენტილაციის სისტემები, რომელიც გათვლილია თბილისის კლიმატურ პირობებზე. ავტობუსები ასევე აღჭურვილია ხმოვანი საინფორმაციო სისტემით, ვიდეო მონიტორინგის სისტემით, მობილურის დასატენი წერტილებით, მართვისა და უსაფრთხოების სხვა თანამედროვე
სისტემებით. მთლიანობაში ჩვენ ინტერვალის გაუმჯობესებას უკვე არსებითად შევძლებთ, მაშინ როდესაც სრული რაოდენობით მოახერხებთ 160 ერთეული ავტობუსის მართვას. ეს მოხდება, როგორც მოგახსენეთ, წლის ბოლოდან ცხადია, ეტაპობრივად გაუმჯობესება სახეზე იქნება ტევადობის თვალსაზრისით. ჩვენ სამწუხაროდ ჰქონდა ისეთი რეალობა გაჩერებებზე, რომ ზოგჯერ ავტობუსები პიკის საათებში ვერ აუდიოდნენ იმ ნაკადების გადაადგილებას, რომელიც თავს იყრიდა კონკრეტულ გაჩერებებზე. სწორედ ამიტომაც დაიგეგმა 18-მეტრიანი ავტობუსების შემოყვანა და ცხადია გაუმჯობესდება მოსახურების ხარისხი ამ მიმართულებით. ის 12 მეტრიანი ავტობუსები კი, რომელიც დღეს 18 მეტრიანმა მანის ფირმის ავტობუსებმა ჩაანაცვლა, უკვე სხვა მუნიციპალიტეტებში იქნება გადანაწილებული. მადლობა თათია. თათია ტაბეშაძე იყო პირდაპირ ეთერში.